UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის მერვედფინალურ შეხვედრაში, რომელიც მანჩესტერში გაიმართა, 8-1 გავიდა. Manchester City Monaco-ს უმასპინძლა და 5-3 დაამარცხა. Ანგარიში 26 წუთზე რაჰიმ სტერლინგმა გახსნა. 6 წუთში რადამელ ფალკაომ ანგარიში გაათანაბრა. მე-40 წუთზე კილიან მბამპემ გაიტანა და პირველი ტაიმი სტუმართა გამარჯვებით დასრულდა. ორმოცდამეათე წუთზე მონაკოს მესამე გოლის გატანაც შეეძლო, მაგრამ რადამელ ფალკაომ პენალტი გააფუჭა, თუმცა ფალკაომ კიდევ ერთი ბურთი მაინც გაიტანა. სიტი ანგარიში კი სერხიო აგუეროს დუბლის წყალობით გაათანაბრა. 77 წუთზე კი ჯონ სტოუნსმა სიტი დააწინაურა. საბოლოო ანგარიში კი 82 წუთზე ლეროი სანემ დააფიქსირა 5-3 სიტის სასარგებლოდ. ძალიან מחარებს ჩვენი შედეგი, განსაკუთრებით מחარებს ჩვენი ბიჭების თამაში. ბევრი მათგანისთვის ეს პირველი ჩემპიონთა ლიგაა და დარწმუნებული ვარ, ეს მათ წინსვლაში დაეხმარება. თქვენ ისეთ ჩემი აზრი ამის შესახებ. მონაკოს უფრო დიდი ისტორია აქვს ჩემპიონთა ლიგაში ვიდრე ჩვენ, მაგრამ მე მჯერა რომ ეს სიტუაცია დაგვეხმარება, გავხდეთ უკეთესები, ვიყოთ უკეთესი გუნდი, არასოდეს დავნებდეთ. მე ვთვლი დღეს ძალიან კარგი თამაში იყო და ჩვენ ერთმანეთს უნდა მივულოცოთ. To get him better, to be a better club, a better team. პირველი რაც შემიძლია ვთქვა ის არის, რომ დღევანდელი თამაში ამ სეზონის ჩემპიონთა ლიგის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მატჩი იყო. მე ვთვლი რომ გულშემატკივრებმა ძალიან დიდი სიამოვნება მიიღეს. ორი უძლიერესი გუნდი ეთამაშა ერთმანეთს. მე ვულოცავ ჩემს მოთამაშეებსაც. ანგარიში რამდენჯერმე შეიცვალა, მაგრამ საბოლოოდ ეს საუკეთესო მატჩი იყო. ამ გუნდების საპასუხობაჩი 15 მარტს გაიმართება. უხკოლიანი გამოდგა დღის კიდევ ერთი შეხვედრა, რომელშიც მადრიდის ატლეტიკომ სტუმრად ლევერკუზენი 4-2 დაამარცხა.